Borjomis nomer pirul sajaro skolashi proyektis sakhelzodebit vstavlobt uplebebs, uasrulebt movaleobebs, parglebshi ganxortsielebuli aktivobebis sheajames. Proyektshi gamarjobuli pedagogi Olga Gogoladze erti tvis manzilze, samizne klasshi egret tsodebul tavisupal gakvetilebs atsqobda. Proyektis ramdenime mimartulebidan pedagogma tsignierebis mimartulebashi archia da meshude a klasis mosstavlebtan ertad bavshta uplebata datsvis konventsiis shestavlas sheudga. Proyektis parglebshi 10 ღია გაკვეთილი ჩატარდა. Იდეა თვითონ ბავშვის უფლებათა კონვენციის შესწავლისა გაცილებით უფრო ადრე გაჩნდა, იმიტომ რომ კლასში იყო რთული ურთიერთობები ბავშვებს შორის და თვითონ ბავშვები წუხდნენ ამის შესახებ. რამდენიმე ღონისძიება კიდევაც გავატარეთ თითქოს, მაგრამ სიტუაცია არ იცვლებოდა. აქედან გამომდინარე ვიფიქრეთ, რომ რაღაც უფრო სერიოზული უნდა დაგვეგეგმა და აი თვითონ ბავშვები ამბობდნენ ხოლმე, მასობრივად რაღაც უნდა გავაკეთოთ. ღონისძიების აი ამ გაკვეთილების რაღაცა ნაწილი პრაქტიკულად უკვე მოფიქრებული ქონდა, როცა მოგვისწრო ამ თავისუფალმა გაკვეთილებმა და ჩვენ ამ შესაძლებლობით ვისარგებლეთ. ძალიან ჩაერთნენ ბავშვები, ძალიან უგვეწონა და ძალიან დამაინტერესა ისაკითხი, რომელიც გვეხმოდა ჩვენ. თავისუფალ გაკვეთილებს ძალიან კმაყოფილი ვარ, ბევრი რამეშევი მე შევმეცნე ჩემი უფლებებითან დაკავშირებით. ფიქრობ აღარ დავალღო ვარ ჩემ უფლებებსაც და ვისავ სხვის უფლებებსაც. ჩავატარეთ ბევრი აქტივობები, რაც დაგვეხმარა ერთმანეთთან გავაუმჯობესეთ ურთიერთობები. ძალიან კმაყოფილი ვარ თავისუფალ გაკვეთილების და ფიქრობ, რომ კარგი იქნება ასე აქტივობები ყველა დაიგეგმოს და ჩატარდეს სხვა სკოლებშიც. Olga Gogoladzis მსგავსად განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროექტში თავისუფალი გაკვეთილები ნომერ 1-ის საჯარო სკოლიდან კიდევ ორმა პედაგოგმა გამოიმარჯვა. ლია გულიკაშვილმა სამიზნე კლასის მოსწავლეებს ქართველი კლასიკოსების ილიას ვაჟასა და აკაკის შემოქმედება, ასევე ბიოგრაფიიდან მნიშვნელოვანი დეტალები გააცნო. გამარჯვებული პროექტის ფარგლებში მოეწყო გასვლითი ექსკურსია საგურამოსა და მთაწმინდაზე. ბავშვების ინტერესებიდან გამომდინარე, ვინ უნდათ, ვინ აინტერესებს ინტერესებდათ, ეს გავითვალისწინე და აიღეს სამი მწერალი, სამი ბუმბერაზი, კლასიკოსი ჩვენი, ილია, აკაკი და ვაჟა. ეს აბსოლუტურად ბავშვების სურვილი იყო. შემდეგ შევისწავლეთ არამარტო სკოლაში რო ბიოგრაფიები ისწავლება, არამარტო ეგ, არამედ სხვა დამატებითი ინფორმაციები. შემდგომი აქტივობა იყო გასვლითი გაკვეთილი, ეს იყო საგურამო და მთაწმინდა. ჩვენ ამაზე მე ფილმიც გადავიღეთ. არასაპროგრამო აკამორჩილაძის ქართული სროულები წიგნია, რომელიც 19 საუკუნეს ეხება და ვინაიდან ბავშვებმა ფაქტობრივად 19 საუკუნე აირჩიეს, ვიხემძღვანელეთ, ასე ვთქვათ, აი ამ სახემძღვანელოთ. ეს პროექტი მართლა თითოეული ჩვენგანისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ჩემი სამპროექტის მიზანი იყო, რომ უფრო მეტი რამ გაგვეგო ქართველი მწერლების, საზოგადო მოღვაწეების და პოეტების შესახებ და ანუ ძალიან დიდი მოლოდინები გქონდა მართლა გამართლეს ჩვენი მოლოდინები. ანუ თითოეული გაკვეთილი იყო ჩვენი ცოდნის განმაღრმავებელი, ძალიან მოგვეწონა გასვლითი პროგრამა. პროექტის მესამე გამარჯვებული ირმა ყეინაშვილია. მან პროექტ საქართველო ლამაზო უწოდა და გადაწყვიტა სამიზნე კლასის მოსწავლეებისათვის საშუალება მიეცა საკუთარ რეგიონს უკეთ გასცნობოდნენ. მოსწავლეებმა თავისუფალი გაკვეთილის ფარგლებში მოიძიეს ინფორმაცია სამცხე-ჯავახეთში არსებულ უნიკალურ ისტორიულ ძეგლებთან დაკავშირებით. სულ განვახორციელეთ 10 შეხვედრა. ამ შეხვედრებზე დადგა აუცილებლობა იმისა, რომ ბავშვებისათვის მესწავლებინა მომეიკერში და პოვერპოინტში მუშაობა, დამეყოლეს ბავშვები ჯგუფებად, მიმეცა შესაბამისი დავალებები, განევითარებინათ მას პრეზენტაციის უნარები, აუდიტორიასთან ინფორმაციის ზუსტად და ეფექტურად მიტანის უნარები. და ამასთანავე ძალიან მინდოდა, რომ მომეიკერში ინფორმაციის გადმოცემის, ვიდეოების დადების, გახმოვანების ტექნიკა კარგად ცოდნოდათ. საბოლოოდ პროექტის განხორციელებას და დასრულებას ვაპირებ შემდეგნაირად: გვექნება პოსტერების გამოფენა, შემაჯამებელი კონფერენცია და დახურვა იქნება, რა თქმა უნდა. პირველი ეტაპის დახურვა გვაქვს დღეს. რაც შეეხება პოსტერების გამოფენას, ამაზე ბავშვებს აქვთ მიღებული მხოლოდ და მხოლოდ ინსტრუქციები. ის, რომ ადგილზე დავათვალიეროთ ეკლესიები, ეს მოხდება უკვე სექტემბრიდან. პროექტი თავისუფალი გაკვეთილები განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ალექსანდრე ჯიჯელავას ინიციატივით ხორციელდება. პროექტის მიზანი სასკოლო ცხოვრების გააქტიურება და არაფორმალური განათლების დანერგვაა.
მე მინდა თქვა ჩვენი რაიონის მაგალითზე რომ თავისუფალი გაკვეთილები წარმატებული აღმოჩნდა. მინდა აღნიშნო რომ დაფინანსდა ჩვენი სკოლების, საჯარო სკოლების როგორც ცირე კონტინგენტიანების ასევე დიდი სკოლების პროექტები. ახლა ჩვენ ამ წუთში ვიმყოფებით პირველ საჯარო სკოლაში, სადაც სამი პროექტი, სამი მასშტაბის პროექტი დაფინანსდა და წარმატებით ხორციელდება. ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ ქალაქში დაფინანსდა კიდევ ორი, ერთი სკოლა, ეს მეექვსე საჯარო სკოლა გახლავთ, მისი ორი პროექტი და წაღვერი საჯარო სკოლა. ასევე შვიდი ცირე კონტინგენტიანი სკოლა თავისუფალი გაკვეთილის პროექტებში სხვადასხვა მიმართულებით. ეს ძალიან დიდი მოტივაცია სკოლებისთვის, მასშტაბლებისთვის და მით უმეტეს მოსწავლეებისთვის, ბავშვებისთვის, რომ ეს არის სრულიად ახალი თავისუფალ გარემოში, ესე არაფორმალურ გარემოში მიღება განათლების, რომელიც კიდევ უფრო მეტად აღვივებს მოტივაციას და მომავალში სწავლის ხარისხს. პროექტის განხორციელების პირველი ეტაპი დასრულდა. პედაგოგები თავისუფალ გაკვეთილებს ახალი სასწავლო წლიდან განაახლებენ.